უჩქად დადეთ. მიდი აბა. დათუნა. დათუნა აღარ გინდა თამაში? კი. ხო, მაშინ დააწყოთ. აბა დამწკრივდით ახლა ისვრის კირა კერვალიშვილი. ოო, ნახე 4-ვე წაიქსა ყოჩა. ეხა დათუნა ბუგიანიშვილი ისვრის. ნახე, კირამ როგორ დაამხეცა უკვე? ეხლა მეორე მე. ჯამთელობა ბებო. დინთელობა და აბა ნახოთ ეხა დათუნა ბუგიანიშვილის შედეგი როგორი იქნება. აბა ნახოთ, აბა ნახოთ. ეგრე არა ბებო, ძირს ესე დაუმიზნე თვალით. აბა მიდი, მიდი. ო, ცოტათი არც და ცოტათი. მოუჩით თამაშს? არა. მოუჩით! მომეცი ბურთი მეთქი. კარგი, კირა, გააგორებს და მოგხსენებს.